Ახალი აზროვნების ინსტიტუტი პირველად დაარსდა როგორც საინიციატივო ჯგუფი სოფელ მოლაოში ახალგაზრდების ინიციატივით. ჩვენთან მითუმეტეს აი ამ საზღვრისპირა სოფლებში ძალიან ჩაკეტილობა იყო, სულ სხვანაირი სიტუაცია იყო. დავაარსეთ ეს ცენტრი და ჩვენი ერთადერთი მიზანი იყო მაღალი დონის მოაზროვნე ახალგაზრდობის ჩამოყალიბება. გადავწყვიტეთ, რომ ბიბლიოთეკით დავიწყოთ. რო დავიწყეთ, თან ვიყიდეთ, თან დავაგროვეთ წიგნები. აი მაგალითად, ვისაც ჰქონდათ სახში, რა არ კითხულობს, მოჰქონდათ ამ ცენტრში. თავიდან, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა მოთხოვნა იყო. Ჩვენ ამიტომაც ხშირად ვგეგმავდით ისეთ ღონისძიებებს, რომ შევაყაროთ ციგნების კითხვა მოსწავლეებს, ახალგაზრდებს და უკვე ძალიან დიდი მოთხოვნაა სხვათა შორის. Ჩვენ არამხოლოდ ვემსახურებით ახალგაზრდობას, ჩვენ ვემსახურებით მთლიანად მოსახლეობას. Ჩვენ წელს აი პანდემიის გამო ხო იცით, რადგან სკოლები გადავიდა ონლაინ რეჟიმში, ჩვენ ჩამრანთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ რაღაცნაირად დავეხმაროთ ისეთ ოჯახებს, ისეთ მოსწავლეებს, რომ ვისაც საშუალება არ ჰქონდათ ინტერნეტის მიწვდომის. მოდია მოსწავლეები ერთვებიან სკოლის გაგვეთილებს, ასევე ასრულებენ საშუალო დავალებებს, რა თქმა უნდა, ჩვენი მასწავლებლების დახმარებით. Ყავს ახალგაზრდები, რომლებსაც ჩვენ ვასწავლეთ და უკვე ისინი თვითონ ასწავლენ უფრო პატარა ასაკის მოსწავლეებს. ამ პროექტის ფარგლებში არამხოლოდ მოსწავლეებს ვასწავლით კომპიუტერულ მარჩევებს, არამედ თვითონ ოჯახებს, დედებს. დედებმა შეიტანეს რამდენიმე ოფიციალური წერილი, რომ ვიცით, ბავშვებისთვის ძალიან საინტერესო სასარგებლო აქტივობები გაქვთ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ საშუალო დავალების შესასრულებლად სახლში ვერ ვეხმარებით ჩვენს შვილებს. იქნებ რამე მოიფიქროთ და ის დაგვეხმარეთ. ჩვენ არიზი და მივიფიქრეთ, რა გავაკეთოთ, რა შეგვიძლია. კვლევა ჩავადარეთ 4 სკოლაში. კვლევის შედეგად მივხვდით, რომ დედების 90%-მა ქართული არ ფლობს. განცხადება როცა გავაკეთეთ ჩვენი ორგანიზაციის Facebook გვერდზე და სოფლებში, უამრავი ზარი მივიღეთ. Თვითონ მეუღლეების ქმრისგან, რომ თუ შეიძლება ჩემი მეუღლე, ჩემი ბავშვიც ჩართეთ პროექტში. Ჩვენ არამხოლოდ საგნებს, არამედ მეთოდოლოგიას ვასწავლებით, რომ როგორ უნდა ასწავლოს სახში თავიანთი შვილი. პროექტის ფარგლებში სამმა დედამ აიღო მართვის მოწმობა. ეს არის ჩვენი სოფლის ისტორიაში დიდი რევოლუცია. ეს პროექტის ნათელი შედეგია. გვე დედები არამარტო თავიანთ ოჯახზე, არამედ ქვეყნის ბედზე ფიქრობენ, მსჯელობენ. ძირითადად სამი სოფლიდან დადის 24 ქალი, ბენეფიციარი დედა. სამწუხაროდ დედების ზოგი ნაწილი არის ნადრევი ქორწინების მსხვერპლი. მე ვარ ნაიბოვა ელმნას, 50 წლის. მე 8 აიდა Analar Mektebine gidiyorum. Orada biz riyaziyat, İngiliz, esas Gürcü dili, informatika, bir de sürücülük dersi geçirdik. Არის ერთი გამოთქმა, რომ განათლება არ არის მხოლოდ ცხოვრებისთვის მომზადებაო. განათლება არის თავად ცხოვრება. ჩვენ ვცადეთ და გამოვიდა ისეთი საზოგადოება, რომელიც თავისუფლად აზროვნებს.